განათლების მინისტრი დღეს ოპოზიციაში შეხვდა დიმიტრი შაშკინმა განათლების ახალ სტრატეგიაზე სასაუბროდ საპარლამენტო და არასაპარლამენტო ორგანიზაციის წევრები მიიწვია. შეხვდრას მანენა ნაჭყებია, ლევან ვეფხვაძე და ნიკალალიაშვილი ესწრებოდნენ. ოპოზიცია ფიქრობს, რომ ნაადრევია სკოლებში ათივე სასწავლო საგანში გამოცდის შემოღება. დღევანდელ შეხვედრაზე პოლიტიკოსები მინისტრს განათლების რეფორმასთან დაკავშირებით საკუთარ მოსაზრებებს გააცნობენ. უნდა იყოს ერთი პარტიისან ერთი პოლიტიკური გუნდის გადასაწყვეტის, უნდა იყოს საზოგადოების სამჯელო დისკუსიის თქვა საგანი, ამიტომ დღეს ვთავაზობ ჩვენ განათლების მინისტრს, რომ შეიქმნა საზოგადოებრივი საბჭო, სადაც ჩართული იქნებიან როგორც პროფკავშირები, ჩართული იქნებიან პედაგოგები, გამოცდილი ადამიანები, რომლებიც გადაწყვეტენ ერთად მსჯელობის შედეგად, სწორედ აი ამ ჯგუფში გადაწყდება. ახლა 10 გამოცდა უნდა იყოს, 5 უნდა იყოს, 7 უნდა იყოს, პედაგოგების სერტიფიცირება როგორ უნდა მოხდეს და ასე. არასწორია გადაწყვეტილება, როდესაც უკვე წელსვე იწყება, 2011 წელს იწყება უფრო სწორად გამოცდები სკოლებში. ჩვენ ვეთანხმებით სკოლის აღდგენის ფუნქციას, სკოლის დანიშნულება უნდა აღდგეს, სახელმწიფო დოკუმენტის ატესტატის ფუნქცია უნდა აღდგეს, მაგრამ ვისურვებდით, რომ ეს ყველაფერი უფრო გააზრებულად და ეტაპობრივად გაკეთებულიყო. ეს არის საკითხი, რომელიც თქვა არაქმიმდებარება პოლიტიკურ კონკურენციას, ეს არის ჩვენი საერთო ინტერესი მთელი ქვეყნისა, მომავალი თაობებისა. შესაბამისად, ასეთი მსჯელობა, ასეთი დისკუსია, ასეთი შეხვედრები ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ განათლების რეფორმის პროცესში იყოს ჩართული ყველა წარმომადგენელი, საზოგადოების ყველა წარმომადგენელი, მიუხედავად იმისა, ეთანხმება რეფორმას, არ ეთანხმება, იმისათვის, რომ ჩვენ გავიზეაროთ ის წინადადება, რომელიც მათ ექნება, იმისათვის, რომ ჩვენ შინაარსობრივად განვიხილოთ რეფორმა, არა ემოციების დონეზე, არა შინაარსობრივად განვიხილოთ და ჩვენ ყოველთვის მზად ვართო დიალოგის რეჟიმში მოვისმინოთ, გავითვალისწინოთ ყველა რეკომენდაცია.